ჩვენი მტერი არ არის. მეგობარია, მეგობელია. რუსი არ არის არაუშის აგრესორი. რუსული საოკუპაციო პოლიტიკის მხარდამჭერები და საბჭოეთის ნოსტალგია ვაკის მარში. წინაპართა ფოტოებს ამოფარებული უკტავი პოლკის აქცია და რამდენიმე კონტრაქცია მოვლენათა ეპიცენტრში. პუტინ! პუტინ! ნამგალი და ურო, წითელი საბჭოთა დროშა და აკრძალული სხვა სიმბოლიკა. პირველი დაკავება კანონდარღვევისთვის. რაბედიელის წითელ მედროშეს და კონტრაქციის ორ მონაწილეს. პრეზიდენტის პირველი განცხადება და აქციის მონაწილეთა შეძახილები. ყველა დაიღუპა საქართველოსთვის. 74 წლის შემდეგ მეორე მსოფლიო ომის ვეტერანთა მოგონებები. ყველა ფესო და ცნობილი საქართველოსი. 9 მაისის საქართველო. მაესტროელებში დღეს 7-ზე.